რუნდაბით პირდაპირ ეთერში და გადაცემის პირველი ბლოკი შეგნებულად მინდა დავუთმო ღვინის ექსპორტს ბოლო პერიოდში, როგორც ღვინის ეროვნული სააგენტო გვეუბნება. საქართველოდან ღვინის ექსპორტი ჭარბი ტრენდით ხასიათდება, იზრდება საექსპორტო ბაზრებიც, ხდება მიზანშედეგობრივად ცხადია დივერსიფიცირება, თუმცა დღეს შეგნებულად არ მოვიწვიეთ ღვინის ეროვნული სააგენტო და მათი წარმომადგენელი. დღეს ვეცადეთ ყოველ შემთხვევაში, რომ ეს სტატისტიკა, ზოგადად ღვინის ექსპორტი და რაღა თქმა უნდა არ მინდა რომ ამ ბლოკმა ჩაიაროს ღვინის ტურიზმზე საუბრის გარეშე, მინდა რომ ეს ყველაფერი ერთად მოვაქციოთ და რეზიუმირება მოვახდინოთ ბიზნეს სექტორთან ერთად და ვინ დაგვეხმარება ამ ყველაფრის უკეთ ანალიზში, თუ არა შუხმან ვაინ ჯორჯია და მისი ხელმძღვანელი ნუცა აბრამიშვილი. ნუცა, მოგესალმებით, ძალიან დიდმადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში კომპანიის პრიზმიდან გამომდინარე, როგორი იყო 2018 წელი, როგორც საექსპორტო, ასევე ადგილობრივი ბაზრის ჭრილში, როგორია თქვენი გეგმები უკვე 2019 წელს და ამ მთლიანობაში ამ ზარდმა ტრენდმა, რომელიც თვალსაჩინოა ბოლო პერიოდში, როგორ გაიარა, მოდი ესე ვთქვათ, შუხმან ვაინ ჯორჯიას ჭრილში? ბისმით. ზოგადად წლევანდელი წელიც დავიწყეთ საკმაოდ აქტიურად, მაგრამ უფრო შედეგებზე რო ვისაუბროთ, 2018 წელი იყო ასევე არანაკლებ რეკორდული, როგორც 2017. ჩვენ გვაქვს ფაქტიურად სექტორში 13%-იანი ზრდა წინა წელთან შედარებით და თანხობრივად ძალიან საინტერესოა, გვაქვს 20%-იანი ზრდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართული ღვინის ფასი მსოფლიო ბაზარზე მოიმატა ქართულმა ღვინის ფასმა. შესაბამისად ამ ტრენდშიც გადის შუხმან ვაინს ჯორჯია თავისი ექსპორტით. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ექსპორტს ვახორციელებთ 25-ზე მეტ ქვეყანაში. თავარია კომპანიაში ასევე დარჩეს და რჩება დივერსიფიკაციის პოლიტიკა, ის რომ ვიყოთ სხვადასხვა მრავალ ბაზარზე წარმოდგენილი და შევამციროთ ამით რისკები. და ეს ზუსტად აისახება სექტორის და სახელმწიფოს მხრიდან პრიორიტეტს, იმიტომ რომ არც ერთი კომპანია აღარ არის კონკრეტულ ბაზარზე დამოკიდებული, რა ძალიან რისკიანია საბოლოო ჯამში. ჩვენს რასაკვირველია, 2018-ში შედეგები შევასრულეთ, დასახული მიზნები შევასრულეთ, სხვადასხვა სახის ღონისძიებებში მიიღეთ მონაწილეობა, რომლის შედეგებიც უკვე 2019 წელში იქნება დადგება. თუ შევხედავთ, მოდი ასე ვთქვათ, ღვინის ბაზარს როგორც მედალს, ამ შემთხვევაში მედალს აქვს ორი მხარე. აბსოლუტურად გიდასტურებთ, რომ პირველ შემთხვევაში რუსეთის ბაზარი კვლავინდებურად კოლოსალური წილით ხასიათდება, დაახლოებით 62%-ია ჯერ კიდევ რუსეთის ბაზარზე მთლიანი ექსპორტის წილი. თუმცა ასევე მიმდინარეობს ძალიან კარგად დივერსიფიცირება. ჩინეთში იმატა ღვინის ექსპორტმა დაახლოებით 115%-ით და ასევე იზრდება, რაც ყველაზე მისასალმებელია, ევროპაში მაჩვენებლები. აი ამ შემთხვევაში როგორია შუხმან ვაინსის მონაგარი? ანუ თუ თქვათ, გაგაქვთ საკუთარი პროდუქცია ჩინეთში, ეს ერთი მხრივ, და რა თქმა უნდა ვიცით, რომ ევროპაში უკვე დიდი ხანია გაგაქვთ საკუთარი პროდუქცია. აი როგორია საექსპორტო არეალი ამ ჭრილში? ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის რუსეთის ბაზარი, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს საპილოტო პროექტია, ჩვენთვის არის იყო ახალი და გამპირობებული ბევრი რისკიდან. შევამცირეთ 2-3 წელი, ვამცირეთ ჩვენი წილი რუსეთში. ცხადია, რუსეთში ვარ წარმოდგენილები, მაგრამ არც თუ ისე დიდი რაოდენობა. დაახლოებით 5%-იანი ჩვენი საერთო მოცულობის პროდუქცია გადის რუსეთში, მაგრამ სრულიად ჩავანაცვლეთ დიდი, ანუ რუსეთის ბაზარი ამ შემთხვევაში, და ასევე მინდა ხაზი გაუსვა ყაზახეთის ბაზარს, სადაც ასევე ფინანსური კრიზისი იყო და რომელიც გამპირობებულია ზოგადად აი ამ ვალუტის დევალუაციით, რომელსაც რუსეთის ასე ვთქვათ აფტერშოკებიც შეეხო. ამიტომ ფაქტიურად ორი დიდი ბაზარი, რომელიც ზოგადად არსებობს ჯერჯერობით ჩვენს მეღვინეობის სტატისტიკაში, ჩვენს შემთხვევაში არის ფაქტიურად თითქმის ნულამდე დასული, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩანაცვლდა ძალიან საინტერესო, თუმცა აქა ძალიან ბევრი ნიუანსი არსებობს ზოგადად ჩინეთის ბაზარზე. კი ბატონო, აი რა ნიუანსებია მაგალითად? ნუ ეხლა ყველა ვიცით, რომ ზოგადად სპეციფიკური ბაზარია. კი. და ეხლა ეს სტერეოტიპია მხოლოდ და მხოლოდ, რომ მარტივია ჩინეთის ბაზარზე თავის დამკვიდრება, ეს ნამდვილად არ არის ასე. შესაბამისად, აი თქვენ შემთხვევაში აი რა ტიპის ნიუანსებს? იცით რა არის ჩინეთის ბაზარი? ფაქტიურად მეორე წელია, რაც გაძლიერდა ქართული ღვინის მიმართულებით. ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა სახელმწიფოთა შორის ურთიერთობაში. ეს ჩვენი ასე ვთქვათ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ამოქმედებით შედეგად განხორციელდა ეს, მაგრამ ჯერჯერობით ჩინეთის ბაზარზე მკვიდრდება ბრენდი, როგორც ქართული ღვინის სახელი და პოზიციონირება. შესაბამისად,
იქაც მხოლოდ მაგალითად წითელი ღვინის მოთხოვნა არის და წარმოებლისთვის ცხადია მხოლოდ წითელ ღვინოზე ვერ იქნება ორიენტირებული. ამიტომ არის რიგი საკითხები, რომელსაც ვცდილობთ დავაბალანსოთ და იქაც ამოვარჩიოთ ისეთი პარტნიორები, რომელთაც ნამდვილად ასე ვთქვათ ქართული ღვინოა ინტერესებს და ეს არ არის უბრალოდ ასე ვთქვათ ისეთი ყოველდღიური მოხმარების პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენი ღვინო ქართული ზოგადად არის მაღალი ხარისხის, ასევე ფასით და ეს არ არის ასე ვთქვათ ინდუსტრიული წარმოება და მე ძალიან მიხარია რომ ქართულმა ღვინომ უკვე დაიმკვიდრა სახელი, ჩვენ აღარ გვიწევს იმაზე საუბრები რომ ქართული ღვინო მიაღწევს წვეროა, ქართულმა ღვინომ უკვე თქვა თავისი სახელი და თავმოთ შეიძლება ითქვას რომ დაიმკვიდრა თავისი მაღალი ადგილი და პოზიცია უკვე მსოფლიო ბრენდების გვერდით. არა მხოლოდ როგორც რომელიმე კომპანია ანგივე შუხმან ვაინსის შემთხვევაში, არამედ როგორც ბრენდი ქართული. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე არაერთი ბოლო მოვლენები მოწმობს, რომ ითქვა და არა მარტო ღვინის ექსპერტების მიერ, არამედ მრავალმა შესაბამისმა მხარემ ეს დაადასტურა, რომ ქართული ღვინო ნამდვილად უნიკალურია და ეს მარკეტინგული ნიშა, რომელიც ქართულ ღვინოს აქვს, საკმაოდ მკაცრად დაჯდა ბაზრებზე. მარკეტინგულ ასპექტამდე და აი ამ შემთხვევაში მინდა გითხოთ. Ну, фактиурат гвинис, საერთაშორისო гвинис тренди, ну, ორი კალათით ხასიათდება, როგორც წესი პირველ კალათაში არიან იტალია, საფრანგეთი, პორტუგალია, ესპანეთი და ასე შემდეგ. მეორე კალათაში არიან შედარებით ახალი ბაზრები, ავსტრალია, ახალი ზელანდია, სამხრეთ აფრიკა, შეერთებული შტატები მათ შორის. საქართველოს რომელ კალათაშია? მე ვფიქრობ, საქართველოს არის პირველ კალათაში. იმიტომ რომ ამას წინათ იყო ასე ვთქვათ კვლევა საერთაშორისო, სადაც საქართველოს ქართულ ღვინოს ჰქონდა მესამე ადგილი მსოფლიოში საფრანგეთის და მგონი ამერიკის შეერთებულ შტატების ღვინოების გვერდით. ეს იმას ნიშნავს, რომ პოზიციონირება როგორც ფინანსური, ასევე მარკეტინგული კუთხით აქვთ, იმიტომ რომ მსოფლიო მომხმარებელს აინტერესებს ყოველთვის სიახლე. რაიმე საინტერესო და ის რაც მას არ გაუსინჯავს და არ იცის. ამიტომ ქართული ღვინო უკვე იმ ტოპ 3-ში შედამას ჩვენი სტატისტიკაც მოწმობს 86 მილიონი ბოთლი გადატვირთულია 2018-ში 86 მილიონი ღირებულებით დაახლოებით 205 მილიონი აშშ დოლარით. ეს არის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი საქართველოსთვის და იმ რესურსიდან გამომდინარე რაც დღეს ბაზარზე არსებობს. ჩვენ არერთხელ ასე ვგვისაუბრა იმაზე რომ არის შეინიშნება თვითონ ასე ვთქვათ ყურძნის ცოტა დეფიციტური მხარეც შესაბამისად განვითარება მევენახეობის და ამისი უფრო გავრცობა და შესაბამისად ესეც კიდე ცალკე საკითხია, რომელზედაც ჩვენ მუშაობთ. 2019 წელს ჩვენ ვამატებთ საკმაოდ დიდ რაოდენობის ყურძენს ვაშენებთ ამ შემთხვევაში, ოღონდ აქვე უნდა ითქვას, რომ ამის შედეგს უკვე მეოთხე წელს და მეხუთე წელს ვიმკით. თუმცა არ შემიძლია ასევე არ გითხოთ, აი ცოტახანი რომ დაუბრუნდეთ ადგილობრივი ბაზრის კონიუნქტურას, როგორი იყო პირველი არასუბსიდირებული რთველი. ჩემი აზრით და ჩვენი, ასე ვთქვათ, კომპანიის გადმოსახედიდან არც თუ ისე ცუდი, იმიტომ რომ საკითხს უნდა შევხედოთ შემდეგნაირად. სუბსიდია იყო დროებითი ინტერვენცია, სადაც უკვე დაბალანსდა მიწოდება მოთხოვნა ბაზარზე და შესაბამისად ის სიტუაცია აღარ გახდა საჭირო რომ თავრობა ჩარეულიყო. მაგრამ მეორე მხარე დადებით რასაც ვეძახი, ეს არის ის რომ ეს არის საბიუჯეტო სახსრები, ეს არის ასე ვთქვათ ის შედეგები, რასაც ჩვენ მუშაობთ და ხალხის თანხები, ასე ვთქვათ, და ამიტომ პრიორიტეტი იქნა გადატანილი სხვა კულტურების განვითარებაზე, იმიტომ რომ მეტნაკლებად ქართული მეღვინეობა და ფიქრობ, რომ ძალიან კარგ პოზიციაზეა და აღარ სჭირდება ესეთი დონით ჩარევა და ამიტომ ორიენტირი გადატანილი იქნა სხვა კულტურების განვითარებაზე და ვფიქრობ, რომ ეს კერძო სექტორის გასაკეთებელია და ამიტომ უნდა კონკურენტული არენები ვიყოთ ყველა მიმართულებით და შევძლოთ დამოუკიდებლად ოპერირება. ეს არის მიზანი. რა თქმა უნდა, ნუ ყოველ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის სამინისტროს мотиваციაც ეს იყო, რომ ნელ-ნელა ამ შემთხვევაში გარკვეულ ლიანდაგებზე დამდგარიყო ინდუსტრია. ნახოთ, უკვე ამას შემდეგი წლები გამოაჩენს. ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა გითხოთ გარკვეულწილად ღვინის ტურიზმზე, იმიტომ რომ შუხმან ვაინსი საკმაოდ აქტიურად არის ჩართული ამ ჭრილშიც, იგივე შუხმანის სასტუმრო. დიახ, გახლავთ საუბარიც რა დღირს. შესაბამისად მაინტერესებს აი ღვინის ტურიზმის განვითარება. დღეს ახლა მე დასავლეთ ევროპის ქვეყნები შეგნებულად ვახსენე რამდენჯერმე, როდესაც საუბარია ზოგადად ღვინის სექტორის განვითარებაზე, ღვინის ტურიზმი განუყოფელი ნაწილია მთლიანობაში ამ ყველაფრისა. აი საქართველოში რა კეთდება დღესდღეობით ამ ჭრილში?
შუხმანო აინს ჯორჯი არასაც აკეთებს ეს ვიცით ძალიან კარგად, მაგრამ რა არის კიდევ დამატებით გასაკეთებელი იმისთვის, რომ საქართველოს ჩაჯდეს ერთიან მარშრუტში, ასე ვთქვათ. ინფრასტრუქტურა უპირველესი ფაქტორია, რომელიც ზოგადად ბიზნესისთვის მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ სასტუმროების ჭრილში, რეგიონალური განვითარება და სხვადასხვა ტიპის კურორტების განვითარება და ამ ბოლო დროს იყო სხვადასხვა საქართველოს უნიკალურ კურორტებს მიენიჭა ტურისტული სტატუსები და ეს ძალიან კარგია. კახეთსმა უკვე თქვა თავისი სათქმელი, ასე ვთქვათ. კახეთში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შედეგები იმისა, რომ თამამად ვაღიარებთ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ღვინის ცენტრი და ღვინის ტურიზმის, ასე ვთქვათ, შეხვედრების ადგილი რეგიონში. და 6 თვიანი ტურისტული სეზონით და აი იმ ქართული ღვინისა და ასე ვთქვათ, მირთმევის ტრადიციის გაზიარების, რასაც ჩვენ ვახორციელებთ. აქვე მინდა ვთქვა, რომ ალბათ დავაანონსებ თქვენს ეთერში პირველად, რომ 2019 წლის აპრილში ჩვენ ვხსნით ახალ კონცეფტს. ეს არის ტურიზმის მიმართულებით და ჩვენ გავაშენეთ ღვინის სოფელი. აი ეს არის ის ლოკაციურიც. ეს არის ზუსტად ჩვენი შატოს მიმდებარე ტერიტორია, გვერდით ფაქტიურად 5 ჰექტარზე არის გაშენებული ღვინის სოფელი, რომელიც გულისხმობს ექსკლუზიური ვილების არსებობას. ანუ ადამიანს, რომელსაც უნდა განმარტოვებული და უფრო პრივატული დასვენება, ის მას შეუძლია ექსკლუზიურ, ასე ვთქვათ, ვილაში, სადაც სხვადასხვა სერვის პლუსები არსებობს და ისვენოს და როდის ნახავთ ამ კონცეფტს? დაახლოებით აპრილისთვიდან იგეგმება გახსნა უშუალოდ და ჩვენი მიზანია, ასე ვთქვათ, პრემიუმ ტურიზმის განვითარება. მიუხედავად იმისა, ცხადია ჩვენი კარებები ყველანაირი ტურისტებისთვის არის ღია, მაგრამ ეს უფრო პრემიუმ სეგმენტია და ვფიქრობ, რომ აი ამ ნიშით, ამ მიმართულებით, ხო, ღვინის ტურიზმი ასევე კარგ შედეგებს მიიღებს გრძელვადიან პერსპექტივაში. საკმაოდ მასშტაბური გეგმებია და გისურვებთ ცხადია ამ ყველაფრის ახსრულებაში. წარმატებებს ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი დროისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ შუხან მაინც ჯორჯია და მის ხელმძღვანელი ნუცა აბრამიშვილი პასუხობდნენ გადაცემა ბიზნესის დროს კითხვებს. ძალიან მალე მცირე სარეკლამო ტიხრის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში და სხვა არანაკლებ საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ, ასე რომ დაგვეოდეთ და შორს არ წახვიდეთ.